მსოფლიოში ახალი კორონავირუსი ისე არცელდება, როგორც ათასი ჭორი და მართალი მის შესახებ. Სწორედ ჭორის გასაფანტად და სიმართლის გასარკვევად მივავლინე ჩემი უშიშარი კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძე, რომელიც ახლა ვირუსულ მოვლენათა ეპიცენტრიდან ჩამერთვება. ირაკლი, რა არის? რა კადრია ეს, გამაგებინე? ახლოს მოიყვანეთ, კაცო? არა, არა, კაცო, მოიც არ მოხვიდე. გადი, გადი. გადი. რა ხდება, კაცო? რა გინდა მაგ უდაბნოში? შენ არ შეპირდი მოვლენათა ეპიცენტრიდან ჩაკერტებიო? ო, შე კიდე რა ჟურნალისტისგან ტყუილი გაგიკვირდა ეხა რა, მithumetes შეშინებული ჟურნალისტისგან. კარგი, არ მომეკარტა რა ვიცი. ეგრე რა მწაგახტინა ბიჭო, ვირუსის გავრცელების არეალში მისვლის თუ შეგეშინდა, ვიმე ჩვენებური ჩინელის გვერდით მაინც დამდგერიყავი. ა ძას ამბობ ვასიკო რა, ეგეც საშიშია, მარტო ჩინელებთან კონტაქტი კი არ არის საშიში. აი ნახე ეხა საფრთხის შემწველია, აი მაგალითად ჩინეთის ყველა მეზობელი პაკისტანელი, ასევე საშიშია პაკისტანელის მეზობელი ყველა ავღანელი, ავღანეთი აქვს, მერე მისი მეზობელი ყველა ირანელი უკვე, ირანის მეზობელი ყველა აზერბაიჯანელი და აზერბაიჯანის მეზობელი ყველა უი მოიცა, მოიცა, კაცო, პირიქით გავყვე, მოიცა. ჩინეთის მეზობელი ყველა მონღოლი და მონღოლის მეზობელი ყველა კორეელი და მერე ზღვა აგებს, ვсё, რა გინდა? კერგი, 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 დამეხვა თავი, დაანებე მაგ რუკას თავი, კაცო. და საერთოდ რა, ნერვები დაიწყნა რა, ძალიან თქო, თურმე ვირუსების გავრცელების დროს ნერვიულობა არ შეიძლება და პანიკა. ჰა? პირველ რიგში ყველა ნერვები უნდა დაიწყნაროს. იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც ასე ვთქვათ, ა ნერვული სტრესი აქვს, იმას ყველა ინფექცია ადვილად ერევა. აუ, ჩემთვის არ უნდა გეჩვენებინა ეს ვიდეო, ვასიკო, არა. რატო კაცო, რა, რატო? იმიტომ რომ ახამდე მარტო ვირუსზე ნერვიულობ და ახლა კიდე ვირუსზე რომ ნერვიულობ, მაგაზეც ნერვიულობ. აი მე, ხარა მარცხენ რა, სრულიად მეტი ის მასშტაბით. აი ამან როგორ უნდა გაჯობოს? გოგო პირდაპირ იმ სამედიცინო ბოქსში შევარდა, სადაც კორონავირუსზე საეჭო პაციენტებს აკვირდებიან. შეხედე. მე ვარ ახლა ეგრეთ წოდებულ ბოქსების განყოფილებაში, სადაც სრულ იზოლაციაში რჩებიან პაციენტები, რომლებიც საეჭოდ იმყოფებიან რისკ ჯგუფში და აქ მხოლოდ სპეციალური ეკიპირებით გადაადგილდებიან მედიკოსები. გამარჯობა, შეიძლება? მე შემოგახსენებ. მე შემოგახსენებ. კარგი, შეიძლება. აი რა არის ეხა ეს რა მაჩვენე ვითომ რა? არის ცოდე მაინც რომ მაგარხი ჟურნალისტებს ვირუსზე იმუნიტეტი აქვს. რა იმუნიტეტი? რა იმუნიტეტი აქვს? აი საიდანაა? საიდან და მაგარხზე სამუშაოდ რომ მიდიხარ პირველივე დღეს გვარამია გიკბენს და მე თუ გადარჩი რაც გინდა აი კიდე მე. აი მაში რატომ არ შეუშვეს? ბიჭო, ისეთი ტელევიზიიდან მიდიოდა რომ შეეშინათ რამე ვირუსი არ შეეტანა შიგნით, კაცო. რა მაინც მაგარი ჟურნალისტი. აი მე მაგას თუ არაფერს ავნებდა, ის ხო შეიძლებოდა რომ ვირუსი წამოეღო და ხალხში გაერწელებინა. ხო შეიძლებოდა, შეიძლებოდა, მაგრამ არ შეუშინდა. ო, აი რა, აი რასაც ეგენი ავრცელებენ იმასთან კორონა რა მოსატანია, ბიჭო. ეგრე კორონა რა მოსატანია, არ ვიცი, მაგრამ ინფორმაცია ნამდვილად გაქვს მოსატანი. ასე რომ გავარდი ახლა სადმე ვირუსიან წერტილში. შარად ხარ. აა, ვეღარსაც წავალ ეხა კაცო. რაღაც შემაცია თან და აა, ბახველებ თან კიდე ცოტა. მოიცა. დაბრუნდები, დაბრუნდები სტუდიაში, დაბრუნდები კაცო. დაბრუნდები კარგად. წადი მეთქი ინფორმაციის მოსატანა თან. მომენატრე თან ჩაგე. ან სხვაგან წადი სადმე კაცო, სულ ერთია, ოღონ წადი აქედან. რა რა, უნდა დაბრუნდებოდა, რომ მოა, მაგრამ ჩაგეხუტო რა ერთი. არ მოხვიდე, იცოდე, არ მოხვიდე, გადი აქედან. გააჩერეთ, გადაგვდებს ყოლას კაცო. მე მომავალ პარასკევს დაგიბრუნდები, აქ მასმედია. გააჩერეთ კაცო, არ მოუშვათ, გადაგვდებს ყოლას.